მოგესალმებით, ეს არის მილენიანი, მე კი ნუგრი შოშიაშვილი გახლავართ. დიდი მადლობა პირველ რიგში იმისთვის, რომ აზიარებთ ვიდეოს და კიდევ გთხოვთ, რომ გააზიაროთ უფრო მეტ პლატფორმაზე, რათა უფრო პოპულარული გახდეს და ამით ძალიან დაგვეხმარებით. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ ჩვენ თემას. ჩვენ ეხლა შევეხებით ძალიან საინტერესო საკითხს. ეს არის ზოგადად ქართველების როგორც წარმომავლობა, ისე ეთნიკური ისტორია და ეთნიკური პოლიტიკა თანამედროვეობამდეც მოვალთ. ამ საკითხზე ჩვენ მოვიწიეთ სტუმრად ისტორიის დოქტორი, ეთნოლოგი, პროფესორი რონალდ თოფჩიშვილი. მადლობა სტუმრობისთვის პირველ რიგში. გამარჯობოთ, მივესალმებით მაყურებელს. აქვე შევახსენებ, რომ ბატონმა რონალდმა სულ ახლახანს ეს წიგნი გამოუშვა ქართულ ხალხის ეთნიკური ისტორია და ამ წიგნით არა მარტო ამ წიგნის ბატონ რონალდი უამრავი მონოგრაფიის ავტორი გახლავთ. ბატონ რონალდი სწორედ ეხება ქართულთა ეთნიკურ ისტორიას, ეთნიკურ, ესე იგი, წარსულს, ჩვენ ეთნიკურ წარსულს და სწორედ ამიტომ მოვიწვიე ბატონი რონალდი ჩვენ გადაცემაში. აი პირველი შეკითხვა, რაც ყოველთვის მე მაწუხებდა სტუდენტობიდან დაწყებული. ჩვენ უძველესი დროიდან ვიცით იგივე ჰეროდოტეს ცნობა კოლხების შესახებ, ჩვენ ვიცით რომ რომაელები ორი ბერებს უწოდებდნენ და ასე შემდეგ. მაგრამ აი ვერ გავიგე ზოგადად ვინ ვიყავით. ვიყავით რაღაც ერთი დიდი რაღაც სივრცის ნაწილი, რომელიც მე გაქრა და ჩვენთან დარჩა მარტო თუ რას ნიშნავს ზოგადად ეთნიკური ჯგუფი ნათესავების გარეშე. ყველას ყავს ნათესავი, აგერ ჩვენ მეზობელ სომხებს, ინდოევროპელი ჯგუფი არის, ირანული წარმომავლობის და ნუ ყავთ მათ ნათესავები. იგივე ჩვენ მეორე მეზობელს აზერბაიჯანელებს, რომლებიც უკვე ღიად პოლიტიკურად საუბრობენ, რომ არსებობს ორი ერი და უბრალოდ ერთი ერი და ორი სახელმწიფო, თურქებზეა საუბარი და ჩვენ ამის თქმის საშუალება არ აქვს. როგორ დაიწყო და ვინ ვართ მოკლედ ჩვენ? ესე დავიწყოთ. როგორ დაიწყო ქართულთა ისტორია, ესე ვთქვათ, ეთნიკური ისტორია. ძალიან რთული შეკითხვით ვიწყებთ. რთული პრობლემაა. ნამდვილად ქართველები ერთ-ერთი იმ ხალხთა შორის ვართ, რომლებსაც ფაქტობრივად ჩვენ მონათესავე ეთნოსი არ ყავს. კარგად აღნიშნეთ, რომ ჩვენი მეზობელი აზერბაიჯანელების მონათესავენი არიან თურქები, შუა აზიაში მცხოვრები სხვადასხვა ეთნოსები, ასევე სომხები, რომელთა ენა ინდოევროპულ ენათა ოჯახში შედის და დიდია საერთოდ ეს ინდოევროპული ენა, აი ქართველებს მონათესავე ნამდვილად არ ყავს. სად იყო ქართველთა განსახლების არეალი, ყავდა თუ არა ჩვენ მონათესავე ეთნოსი? ეს ძალიან რთული პრობლემაა ქართველი ხალხის ისტორიის. საერთოდ ჩვენ დღეს უნდა ვილაპარაკოთ ქართველთა ეთნოგენესა და ეთნიკურ ისტორიაზე. ამ პრობლემას ჩვენი წინამორბედი მკვლევარები თუ არ მივიღებთ ცალკეულ გამონათქვამებს აკადემიკოს ნიკო ბერძენიშვილისა, ფაქტობრივად ყურადღებას არ აქცევდნენ. ძირითადად ხდებოდა საქართველოს პოლიტიკური, ეკონომიური, სოციალური, კულტურული ისტორიის შესწავლა, ეთნიკური ისტორიის შესწავლას ნაკლები ყურადღება ექცეოდა. რაც გულისხმობს ეთნიკური ისტორია? ეთნიკური ისტორია გულისხმობს ჩვენ შემთხვევაში ქართველი ხალხის, ქართული ეთნოსის ისტორიას, როგორ ჩამოყალიბდებოდა, როგორ ვითარდებოდა საუკუნეების განმავლობაში. წინასწარ მინდა გითხრათ, რომ ქართველ ხალხს ჰქონდა ამ თვალსაზრისით აღმასვლის ეტაპები, ჰქონდა დაღმასვლის ეტაპები, დღეს კი არანაკლებ ძალიან რთულ ვითარებაში იმყოფება ქართული ეთნოსი. ორიოდეს სიტყვით მინდა ქართველთა ეთნოგენეზის შესახებ რომ ვისაუბროთ. საერთოდ ეთნოგენეზი გულისხმობს 2, 3 ან მეტი სხვადასხვა ხალხის ერთმანეთში შერევას და ამ 2, 3 და 4 ხალხის შერევის შედეგად ახალი ეთნოსის ჩამოყალიბებას. აი ვისთან
შერევის შედეგად ჩამოყალიბდნენ ქართველები. დღევანდელმა ქართველებმა როდის მიიღეს ეს სახე, რომელ ხალხებთან ჰქონდათ მათ ურთიერთობა, ამ თვალსაზრისით ესეც ძალიან რთული საკითხია. მაგრამ ერთი რაც ყველაზე აშკარა, ის არის რაც აკადემიკოსმა გიორგი მელიქიშვილმა დაადასტურა, არის ის, რომ პროტოქართველებთან მოხდა სხვადასხვა ინდოევროპული მოდგმის ხალხების ეთნოსების შერევა. შეიძლება ვინ არიან პროტოქართველები? არიან ჩვენი წინაპრები, რომლებიც საკმაოდ ძალიან დიდ ტერიტორიაზე იყვნენ განსახლებული. ქართველ მეცნიერებში არ არის საუბარი იმაზე, თუ როგორი იყო პროტოქართველების მეტყველება ენა, რა თქმა უნდა, წინარე ენა იყო, ზუსტად ისე არ ლაპარაკობდნენ, როგორც ჩვენ ვლაპარაკობთ დღეს, მაგრამ ფაქტია, რომ იყვნენ და პროტოქართველების განვითარების შედეგად მოხდა შემდეგ ერთიანაემ ქართულ ეთნოსში სხვადასხვა ენობრივი ჯგუფების წარმოქმნა. მხედველობაში მაქვს დღევანდელი სალიტერატურო ქართული, რომელზედაც ჩვენ საუბრობთ, ზანური ანუ მეგრულაზური, სვანური და შესაძლებელია კიდევ სხვა მეტყველებანი, რომლებმაც ჩვენამდე ვერ მოაღწიეს. სამდე გადავალთ მუშაობთ ისტორიაზე, გეოგრაფიული არეალი. რა იყო ქართველების გეოგრაფიული არეალი? საკმაოდ ვრცელი იყო. აშკარაა, რომ შავი ზღვის სამხრეთ აღმოსავლეთი მონაკვეთი, ანუ ლაზების, შემდეგდროინდელი ლაზების, ანუ ჭანების განსახლების არეალი, შავი ზღვისპირეთი, სწორედ პროტოქართველებს ეკავათ. პროტოქართველებს ეკავათ სამხრეთ შემდეგდროინდელი სამხრეთ-დასავლეთი საქართველო, ანუ მესხეთი, ამ პოლიტიკური სამცხე საათაბო, დღევანდელი აღმოსავლეთი, დასავლეთ საქართველო. მაგრამ პროტოქართველები ნამდვილად განსახლებული იყვნენ ჩრდილოეთ კავკასიაში, როგორ კავკასიონის მთავარი ქედის ჩრდილოეთ მხარეზე. აი ჩვენთვის ხელმისაწვდომი ისტორიის პერიოდში ქართველთა ზოგიერთი ეთნოგრაფიული ჯგუფი ცხოვრობდა, ხშირად წავიკითხავთ, რომ ქართველები მთავარი კავკასიონის ქედის სამხრეთით ცხოვრობდნენ, მაგრამ ხევსურთა ეთნოგრაფიული ჯგუფი, თუშების ეთნოგრაფიული ჯგუფი, დვალების ეთნოგრაფიული ჯგუფი, რომელიც დღეს გამქრალია და დვალეთი, რომელიც ჩვენ ჩამორთმეული გვაქვს და 1858 წელს გადაცემულია თერგის ოლქს გადასეს და დღეს ეგრეთ წოდებულ ჩრდილოეთ ოსეთის რესპუბლიკაში შედის. აგრეთვე ჩრდილო დასავლეთ კავკასიის მიმდებარე ტერიტორიები განსახლებული იყო ქართველთა ეთნიკური ერთობით. ანუ დღეს რაც ჩრდილოეთ ოსეთის ტერიტორია არის. ჩრდილოეთ ოსეთის ტერიტორია ნაწილობრივ, მაგრამ ოსები, ეხლა რო გადავიდეთ მასში, დვალები კი დვალეთის ტერიტორია, რომელიც დღეს შედის, მთლიანად მხოლოდ ნაწილობრივ მოიცავს დღევანდელ ჩრდილოეთ ოსეთს. მე განსაკუთრებით მხედველობაში მაქვს ჩრდილო-დასავლეთი, აი ეგრეთ წოდებული მაიკოპის არქეოლოგიური კულტურა და მიაჩნიათ აგრეთვე ყობანური კულტურა, მიაჩნიათ არქეოლოგებს, რომ იგივე ეს ყობანური კულტურა, რომელიც ჩრდილო-დასავლეთ კავკასიაში იყო გავრცელებული, არის იგივე კოლხური კულტურა. თითქმის არაფრით არ განსხვავდება კოლხური კულტურისაგან და ამ არქეოლოგიური მასალის საფუძველზე ამტკიცდება, რომ ქართველთა, ანუ პროტოქართველთა, წინარე ქართველთა განსახლების არეალი ჩრდილო
კავკასიაც იყო, ესე იგი საკმაოდ ფართო ტერიტორიას მოიცავდა, მაგრამ შემდეგ თანდათან ხდება ამ ტერიტორიის შემცირება და თუ როგორ შემცირდა, ეს კიდევ უკვე დიდი ის არის, რა ქვია, პრობლემა და ამაზეც შეიძლება ცალკე საუბარი. აი, ესე იგი, ეს გამოდის, რომ აი ჩილოთ კავკასიიდან დღევანდელი თურქეთის ტერიტორიები ჩათვლით ეს იყო და სომხეთის ჩრდილოეთი ნაწილიც. ანუ ქვემო ქართლის სამხრეთი ნაწილი, ისტორიული გუგარქი და გოგარენეც ქართველური ტომების განსახლების არეალი იყო. სხვათა შორის ქართველებმა სხვა ხალხების ეთნოგენეშიც მიიღეს მონაწილეობა ეთნიკურ ისტორიაში, ამ შემთხვევაში რახან სომხები ვახსენებთ, სომხებზე მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად ქართველებს მიღებული აქვს სომეხთა ეთნოგენეში მონაწილეობა. კერძოდ, აი უბრალო მაგალითი, არც ერთ ინდოევროპულ ენაში, ჩვენ დასაწყისში აღვნიშნეთ, რომ სომხური ენა მიეკუთვნება ინდოევროპულ ენათა ოჯახს, არც ერთ ინდოევროპულ ენაში არ არის ისეთი ბგერები, როგორიც სომხურშია და სომხურ მაგალითად წ არსად არ არის არა? საიდან აქვს სომხურ შეთვისებული? რა თქმა უნდა, ქართველებთან ეთნიკური კონტაქტის შედეგად, როდესაც აქ მოსულ თანამედროვე სომხეთის ტერიტორიაზე და ისტორიული საქართველოს ტერიტორიაზე გუგარქი ანუ გოგარენეს რომ უწოდებენ მეცნიერები, იქ მცხოვრებ ქართველებთან შერევის შედეგად მოხდა აი ქართული ენისათვის დამახასიათებელი ბგერების შესვლა. ეს პირდაპირ მიუთითებს იმაზე, რომ სომეხთა ეთნოგენეში ქართველებმა გარკვეული წვლილი შეიტანეს. აი, სომხებზე მაინტერესებდა ურარტუ. ჩვენ, ბევრი ვერსია ურარტუზე. ერთ-ერთი ვერსია არის ის, რომ ურარტუელები არ იყვნენ ინდოევროპელები. არ იყვნენ. ხო, და რამდენად ჩვენი ნათესავები იყვნენ ურარტუელები. შეკითხვა მაქვს ძირითადად. არსებობს მე რაღაც მთელი რიგი მოსაზრებები, რომ ურარტუელების ნაწილი, როდესაც იქ სომხები მივიდნენ, ნაწილი ჩვენთან გადმოვიდნენ, ჩილოში წამოვიდნენ და ჩვენ ეთნიკური, ესე იგი, ისტორიის ნაწილი გახდნენ. კი. რამდენად მართალია ეს და ეს ამას ბატონი გიორგი მელიქიშვილი ადასტურებს, რომ თქვენ ალბათ, როდესაც ისტორიის ფაკულტეტზე სწავლობდით, იქ გასწავლიდნენ, რომ როდესაც ურარტუ გაიარეთ, ურარტელებმა ქართველთა ეთნოგენეში მიიღეს გარკვეული მონაწილეობა ბატონ გიორგი მელიქიშვილს მთელი რიგი ლექსიკური ერთეულები აქვს ჩამოთვლილი მისამ ტექსტ ქართული სიმღერების მისამღერებში გამოყენებული სიტყვები, რომლებიც ურარტული და ივლი და რიარალე და ესეთი ყირამალა და კიდე სხვა სიტყვები ბატონი გიორგი ადასტურებდა, რომ ეს სიტყვები ურარტულია და ურარტულიდან არის ქართულში შემოსული. ეს შემოსვლა უბრალოდ არ ხდებოდა მხოლოდ მეზობლური ცხოვრების შედეგად. შერევის შედეგად ხდებოდა ასეთი სიტყვების შემოსვლა. აი ბოლო პერიოდში არის ძალიან პოპულარული გენეტიკური კვლევები. აღმოჩნდა, ყოველ შემთხვევაში ბევრი სტატია არის და ნამდვილად ავთენტურია, ეგ არ ვიცი. აღმოჩნდა, მაგათ აზერბაიჯანელების მოსახლეობის უმცირესობა არის მართლა თურქული წარმოგენის მატარებელი. ასევე თურქეთის მოსახლეობის 10%-ია მთელი მით შემიძლია გითხრათ კატეგორიულობით მთელი თურქეთის მოსახლეობის მხოლოდ 10%-ია სისხლით თურქი. დანარჩენები არიან სხვადასხვა ხალხების შთამომავლები, რომლებიც ბიზანტიის იმპერიის ტერიტორიაზე ცხოვრობდნენ და აგრეთვე აქ მიგრირებული მოსახლეობა, რომლებიც დროთა განმავლობაში შეერივნენ სახელმწიფოს შემქმნელ ეთნოს. ამ შემთხვევაში ოსმალებს, თურქებს შეერივნენ და მივიღეთ თანადა აზერბაიჯანიც
ცნობილია რომ თურქულენოვანი მოსახლეობა არიან აზერბაიჯანელები და აქ რომ ალბანელები ცხოვრობდნენ ძველად აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, ეს ალბანელები დღევანდელი დაღესტნელების მონათესავე ეთნოსი იყო და აემ დროთა განმავლობაში აემ შერევის შედეგად მივიღეთ თანდათან ჩამოყალიბდა თანამედროვე აზერბაიჯანული და იქ კიდე თანამედროვე თურქული ეთნოსი. ფაქტობრივად აზერბაიჯანელების ეთნოსად ჩამოყალიბება მე-20 საუკუნეში დამთავრდა. იგივე შეიძლება ვთქვათ თურქების შესახებაც. იმიტომ ყველა ვინც ამ სახელმწიფოებში ცხოვრობდა, გამოცხადდა იქ აზერბაიჯანელად, აქეთ თურქად და აი ესე მივიღეთ ავიღოთ მაგალითად ერთი მაგალითი. თურქეთში დიდი რაოდენობით ცხოვრობენ ქართველები. ქართული სისხლის მატარებლები. მაგათი ასიმილაცია საკმაოდ ინტენსიურად მიმდინარეობდა. დიდი რაოდენობით მოხდა ამ ქართველების გათურქება, მაგრამ მნიშვნელოვანმა ნაწილმა შეინარჩუნა თავისი ეთნიკური თვითშეგნება და ენაც სხვათა შორის. ეხლა კოლაში და არტაანში დაიკარგა. ეს კოლაში და არტაანში რო დაიკარგა, ეს გეოგრაფიულმა ფაქტორმა განაპირობა. სად შემორჩა იმაში შავშეთშიც დაიკარგა. შავშეთის იმერხევის ნაწილში შემორჩა, რომელიც იყო მთიანი და იქ სადაც გზები არ გადიოდა, სადაც კონსერვირება შეიძლებოდა. და ბოლომდე შეინარჩუნეს. ეხლა დღეს ხდება იქ დაკარგვა ენის, მაგრამ თურქეთელი ქართველების ინტენსიური დაკარგვა მიმდინარეობს ენის. 20-30 წლის შემდეგ ყველა ლაპარაკობდა ქართულად კლარჯეთის ლიგანის ნაწილშიც, იმერხევშიც. სხვა ენა არ იცოდნენ. მე ახლა მინდა გავიხსენო ერთი ასეთი შემთხვევა და ყველა ამბობს. ზივარ თხილაზურია სოფელი ქართლა ირა საინტერესო ტოპონიმია ქართლა რა და ქართლას მეზობელი სოფელია თევზაძეა ადამიანი გვარი იცის არის 45 წლის კაცი ცოლი ეზოში ვხედვართ ვიწერ მასალებს მეუღლე გავა ქართულად ელაპარაკება. ბავშვები ეზოში დარბიან თურქულად ელაპარაკება მამა. მე ვკითხე კი, მაგრამ რატომ ელაპარაკები, ცოლს თუ ელაპარაკები ქართულად, რატო შვილებსაც ქართულად არ ელაპარაკები? იცით რაო? მე რო სკოლაში მივედიო, ოქულშიო. თურქული არ ვიცოდიო და მასწავლებელი ჯოხს მაჭმევდაო და არ მინდა ჩემ შვილებსაც მასწავლებელმა ჯოხი აჭამოსო. აჭამა ჯოხს აჭმევდა, ესე იგი სცემდა. იმიტომ რომ არც ერთი სიტყვა არ იცოდა თურქული. და ეხლა ქართველები მასობრივად გავიდნენ ქალაქებში გადასახლდნენ ამ ტელევიზიის და კომპიუტერის ეპოქებში. ურბანიზაციამ მოიტანა თავის. და უკვე იშვიათად ნახავთ ახალგაზრდას რომ ქართულად ლაპარაკობდეს. მაგრამ ენის დაკარგვა დღევანდელ ეტაპზე თურქეთელ ქართველებში არ იწვევს ეთნიკურობის დაკარგვას. საზღვრის გახსნამ ძალიან დიდი როლი ითამაშა იქაური ქართველების ეთნიკურ ცნობიერებაში. ძალიან დიდი. აღმოაჩინეს ახალი სამყარო, თავისი თავი იპოვეს. ბევრი რამე არ იცოდნენ. ლაზებთან ხო ცოტა სხვანაირადაა საქმე. ხო, ლაზებთან ცოტა სხვანაირად არის, მიუხედავად იმისა, რომ ერთი სისხლისა და ხორცის ვართ, ერთი წარმოშობისა ვართ. ლაზებსა და მეგრელებს ესმით არა ერთმანეთი. აქეთ მცხოვრებ ლაზებს უფრო ესმით ჩვენი მეგრელების. და მე თვითონ მომსწრე ყოფილ ვარ ბევრჯერ როგორ საუბრობენ ერთმანეთში და გაგებინების პრობლემა არ აქვს. მაგრამ ლაზს ვერ ეტყვი რომ შენ ქართველი ხარო. ას დღევანდელ ეტაპზე ის შეურაცხყოფილად გსნობს თავს. რამ განაპირობა? ლაზი ეხლა როგორ არის საკუთარ თავს
ლაზატი თურქი არა. არა. ახლა არიან იქაც როგორც გურჩები ანუ ქართველები, რომლებიც ჯგუფია თურქად მიიჩნევს თავს, თავის წარსულს ანგარის არ უწევს, რომ ის წარმოშობით ქართველი, ასევე ლაზებშიც არის, მაგრამ ლაზების დიდი ნაწილი მიიჩნევს, რომ ისინი არიან მხოლოდ და მხოლოდ ლაზები. რამ გამოიწვია ეგ დიდი პრობლემაა. საერთოდ ეთნიკური ისტორიისათვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სახელმწიფოებრიობას. ისე მოხდა, რომ ლაზებს ქართულ სახელმწიფოებრიობაში არ მიუღიათ მონაწილეობა, არ ცხოვრობდნენ ერთიან ქართულ სახელმწიფოში და არ ქმნიდნენ იმას საერთო ქართულს, რასაც მეგრელები ქმნიდნენ მთელი საქართველოს ისტორიის მანძილზე. და ამან გამოიწვია ერთგვარი გაუცხოება გამოიწვია ქართველებისაგან. თავისი და შეიძლება ითქვას, რომ ახალი ერად ყალიბდება. მე ძალიან დღევანდელ ეტაპზე ცოტა ამის გაცხადება გამიჭირდება. იქ ისეთი პროცესები მიმდინარეობდა და მიმდინარეობს გათურქების, რომ რა ვიცი, ალბათ მაინც არ დაკარგავენ თავიანთ წარმომავლობას და მე ასე მგონია, რა ვიცი. თან კომპაქტურად სადაც ცხოვრობენ და სადაც კომპაქტურად არ ცხოვრობენ, კომპაქტურობა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ეთნიკურ ისტორიაში. აი ახლა კაი, ის უფრო მაინტერესებს ამ ეტაპისთვის მესხების საკითხი ჩვენ სტუდენტობის პერიოდში მესხების მაჰმადიანი მესხები. არა, თავიდან დავიწყოთ და მოვიდეთ მაჰმადიან მესხებამდეც. დიახ, ჩვენ გვასწავლიდნენ ნარკვევებში, საქართველოს ისტორიის ნარკვევებში, მესხები წამოსულები არიან ჩრდილოეთ შუამდინარეთის ტერიტორიიდან, სადღაც ბუშკების მუშკები და ეს აშკარად კულტურული ხალხი იყო. თან ეს მე მგონი ემთხვევა ბრინჯაოს ხანის კრიზისსაც, იქ რაღაცა მოხდა, ამას გამოიწვია მთელი რიგი ეთნიკური ჯგუფების, მიგრაციული პროცესები და იქ ეწერა რომ მთელი რიგი ქალაქები რაც დაარსდა მას შორის აღმოსავლეთ საქართველოში, მას შორის ცხეთის დასახელებაც ესა მესხური სახელწოდებაა, ხო? და ძალიან დიდი როლი ითამაშეს მესხებმა ზოგადად ქართულ სახელმწიფოებრიობის ჩამოყალიბებაში. მოკლედ ვინ არიან ეს მესხები სინამდვილეში და რამდენად შეიძლება მივიჩნიოთ ისინი როგორც ყველა ქართული ცივილიზაციის ათვლის წერტილად, ესე ვთქვათ, სახელმწიფოებრიობის ათვლის წერტილად ან პოლიტიკური რა თქმა უნდა, მესხებმა უდიდესი როლი ითამაშეს საქართველოს პოლიტიკურ ისტორიაშიც და ეთნიკურ ისტორიაშიც. ცოტა ჩვენ ფაქტობრივად ეხლა ეთნოგენეზის შესახებ არაფერი არ ვთქვით და ცოტა შორიდან დავიწყებ. ჯერ კიდევ ბატონმა გიორგი მელიქიშვილმა დაადასტურა, რომ ქართველთა ეთნოგენეში დიდი მონაწილეობა მიიღეს ინდოევროპულმა ეთნიკურმა ერთეულებმა ქართველთა ეთნოგენეში. აი მაგალითად მე მიმაჩნია, რომ აღმოჩენილია თრიალეთის არქეოლოგიური კულტურა, რა. თრიალეთის არქეოლოგიური კულტურის შემქმნელნი მიმაჩნია, რომ იყვნენ ინდოევროპელები. რამ აძლევს ამის საფუძვლებს? აქ მოსული, დასახლებულნი და შემდეგ ადგილობრივ ქართველებში გათქვეფილნი. რამ აძლევს ამის თქმის უფლებას? ის მაძლევს, რომ ამ იმაში დასაკრძალა მათ გამოყენებულია 4 თვლიანი ეტლი. ესე იგი მიცვალებული დაკრძალული ყავ თრიალეთის კულტურის მატარებელ ადამიანებს 4 თვლიან ეტლებს. ქართველი ხალხისათვის 4 თვლიანი გადაადგილების საშუალება ეტლი თუ ურემი რაც გინდა დავარქვათ, დამახასიათებელი არ იყო. საქართველოს რელიეფი მოითხოვდა მხოლოდ ორბორბლიან საზით საშუალებას.
და ესენი რომ მოვიდნენ თავიანთი ამ სატრანსპორტო საშუალებით ეს ინდოევროპელები ეს გამოიყენეს შემდეგ 4 თვლიანი ეტლი დასაგრძალა რიტუალურ დასაშუალებლად. ხო. და აი ეს მაძლევს საშუალება ვთქვა რომ ერთ-ერთი ინდოევროპელები რომლებიც ქართველებს შეერივნენ და რომელმაც გამოიწვია პროტოქართულის შემდეგი განვითარება ქართული ენისა და მეტყველებისა, სხვადასხვა მეტყველებისა იყვნენ ესენი. ბატონ ხშირად ვახსენებ ბატონ გიორგი მელიქიშვილს. მართალია ბატონ გიორგი მელიქიშვილს კრიტიკოსები ბევრი ჰყავდა, მაგრამ ქართულთა ეთნოგენეზის შესახებ მასზე უკეთესად ჯერჯერობით არავის არ დაუწერია. და ბატონ გიორგი მელიქიშვილმა დაადასტურა, რომ ერთ-ერთი ინდოევროპული მოდგმის ხალხი, რომლებიც აქ ადგილობრივ ქართველებს შეერივნენ, იყვნენ მუშქები, ესე იგი მესხების წინაპრები, რომლებიც მათ სამხრეთიდან ამოინაცვლეს. ისინი ეს კულტურული ხალხი ესე ამოვიდნენ საქართველოს ტერიტორიაზე, ჯერ სამხრეთ-დასავლეთ საქართველოში დასახლდნენ, ადგილობრივ ქართველებს შეერივნენ, შემდეგ დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოში გაითქვიფნენ ისინი ქართველებად იქცნენ ეს ინდოევროპელები, მაგრამ სახელი მოიტანეს. აი მე ამაში დარწმუნებული ვარ და კიდევ აი ეთნოგენეზთან არის დაკავშირებული ძალიან ენის საკითხი. ეთნოგენეზი იკვნევს ენის საკითხს, ტერიტორიის საკითხს, ეთნიკური კულტურის საკითხს. აი ამ ინდოევროპული ენების შერევის შედეგად მივიღეთ თანამედროვე ქართული ენა. აი ეს პროტოქართული, წინარე ქართული, სადაც იმ ტერიტორიებზე, სადაც ინდოევროპელები შეერივნენ იმ ძველ ქართველებს, ჩამოყალიბდა თანამედროვე ქართული ენა. ცოტა პროვოკაციული შეკითხვა მინდა დაგიშვათ. სადაც არ ჩამოყალიბდა, იქ დარჩა. სამეგრელოში. მიმაჩნია რომ თანამედროვე მეგრული ყველაზე ახლოს იდგა იმ პროტოქართულ ენასთან, ძველ ქართულ ენასთან, წინარე ქართულ ენასთან. ინდოევროპული ეთნიკური ელემენტების პროტოქართულთან შერევის შედეგად ჩამოყალიბდა თანამედროვე ქართული მეტყველება, ენა რომელზედაც ჩვენ საუბრობთ. ყველგან გეოგრაფიული ფაქტორის გამო ეს შერევა ყველგან ვერ მოხდა დასავლეთ საქართველოს სამეგრელოს ნაწილში. რამ აძლევს თქმის საშუალებას, რომ აღმოსავლეთ საქართველოშიც, სამხრეთ-დასავლეთ საქართველოშიც მეგრულის ანალოგიური ენა იყო გავრცელებული, ეს წინარე ქართული. ამის საშუალებას მაძლევს ტოპონიმები, რომლებიც აღმოსავლეთ საქართველოშია და სამხრეთ-დასავლეთ საქართველოშია. ბევრი ტოპონიმი იხსნება არა თანამედროვე იშიფრება ქართულით, რა თქმა უნდა, თანამედროვე ქართულით და საუარებელი ტოპონიმებია, მაგრამ გვაქვს ჩვენ ტოპონიმები, ადგილის სახელები, რომელიც მეგრულით იხსნება. ესე იგი, აქაც იმ ენაზე მოლაპარაკე ადამიანები ცხოვრობდნენ, რომელთა ენაც მეგრულთან იყო პროტოქართულთან ახლოს. აი იქ მაგალითად აი ახლა დიღმის ხეობა აქვე ვართ. დიღმის ხეობაში არის ნასოფლარი ჯიხურები. რატო ციხეები არ ქვია იმ ნასოფლარს და რატომ ქვია ჯიხურები? ციხეა მეგრულად. აი ვაშლა ჯვარში, სადაც სასაფლაოა, იქ იმ ადგილს ტოპონიმს ეძახდნენ ონადირები. რატო სანადირო არ ქვია, მეგრულად რატომ ქვია ონადირები? და კიდევ ძალიან ბევრია მთისწინეთშიც, აღმოსავლეთ საქართველოში და
მაშიც რა ქვიან. ეხლა უბრალოდ მე არ და რაც გამახსენდა ის ტოპონიმები გითხარით. ესე იგი გამოდის რომ დღევანდელი მეგრული უფრო ახლოს არის პროტოქართულთან, ვიდრე დღევანდელი. მე ამ მოსაზრების ვარ. ეს არის ქართველთა ეთნოგენეზის ჩემეული გაგება. ცალკე სახელმწიფო იყო დასავლეთ საქართველოში. კოლხეთის. არა მარტო კოლხეთის შემდეგ პერიოდში, ანუ გაერთიანება იმდენად ცოტა პოლიტიკური გაერთიანება იმდენად დროებითი იყო, მე არ ვამბობ დავით ბაგრატ მესამემდე, ხო? რომ მაგრამ აი შეკითხვა მაქვს, აი ყოველთვის ეს შეკითხვა თქვენი აზრით. აი გუბაზის ციკლის შემდეგ ეგრისელი დიდებულები რომ კრება მოაწყეს, ხო? რა ენაზე შეძლოთ იმ პერიოდში ესაუბროთ? რა ენაზე საუბრობდნენ ერთმანეთში? საუბრობ დიდი ომიანობა ეგრისის შემდეგ გუბას მე. გასაგებია. აი სულ ეს შეკითხვა მქონდა, ნუ ბერძნულად ისაუბრებდნენ, ქართულად ისაუბრებდნენ. ალბათ ხალხურ სამეთყველო ენაზე, რაზეც დღეს სალაპარაკობენ მეგრელები. ანუ ეგრისის სამეფო სახელმწიფო ენა, ეგრეთ ვთქვათ. იყო ის. მაგრამ სახელმწიფო მაგრამ დამწერლობა ხო არ ქონდათ. დამწერლობა ყველა ქართველთა ჯგუფმა შექმნა მხოლოდ ქართულ ენაზე. რასაც ქართლში ლაპარაკობდნენ, ქართლში შეიქმნა ქართული დამწერლობა და შემდეგ სხვა ქართველთა ეთნოგრაფიული ჯგუფებიც იყენებდნენ, ასევე იყენებდა ის მოსახლეობაც, რომელიც კოლხეთში ცხოვრობდა. თქვენ როგორ გონიათ, რატომ არ შექმნეს დამწერლობა? არ სჭირდებოდათ, უკვე მზად იყო ქართული. ხალხი ფაქტობრივად ერთ ხალხად გაიაზრებდა თავს. და იმიტომ ქრისტიანობის პერიოდში ჩემთვის გასაგებია. ქრისტიანობამდე, ახლა ქუჯი ფარნავას ეუბნება. შენ ხარ შვილი თავთა მათ ქართლისათა. თვითონაც ქართლის ხალხად მიაჩნდია თავი ქუჯის. ამ სიტყვების მიხედვით, მე არ ვიცი ნამდვილად თქვა თუ არა ეს ქუჯმა. თუ ლეონტი მროველმა გამოიგონა. ფაქტია, რომ ეს აზრი არსებობდა საქართველოში. შენ ხარ შვილი თავთა მათ ქართლისათა და შეგმართებს უფლობა ჩემი. შენ ხარ უფალი ჩვენი და მე ვარ მონა შენი. ისინი არ მირბია. ეხლა რა შეასაქმე? დავამთავრებ. რატო ჰქონდათ ქართულისადმი და ქართლისადმი მისწრაფება ამ საქართველოს სხვადასხვა მხარეების წარმომადგენლებს? ყველაფერს განსაზღვრავდა გეოგრაფია. ენა ჩამოყალიბდა რა, ცალ-ცალკე ენები, თუმცა მე ხშირად უფრო ტერმინ მეტყველებას გამოვიყენებ, ბოლო დროს დიალექტებსაც უწოდებენ, მაგრამ მე არ გამოვიყენებ მეგრულისა და სვანურის მიმართ სიტყვა დიალექტს, იმიტომ ფაქტობრივად ცალკე მეტყველებაა ისინი. სხვა შემთხვევაში თუ ავიღებთ ევროპის ხალხების ეთნიკურ ისტორიას, სხვა შემთხვევაში იგივე რუსების, სლავების ენობრივმა განსხვავებებმა ის ხალხები ჩამოაყალიბა ცალკე ეთნოსებად. აი ქართველებში რომ მოხდა ენობრივი გამოყოფა, ახალი სამეტყველო ენის წარმოქმნა რა, მარტივად რო თქვა დაიშალა ერთიანი ქართული სამეტყველო მეტყველებად არა, ამან არ გამოიწვია ერთიანი ქართული ეთნიკური ერთობის დაშლა. რატო? რატომ და გეოგრაფიამ განსაზღვრა, განაპირობა ყველაფერი. საქართველოს რელიეფი ამ დიდ ტერიტორიაზე მცხოვრებ მოსახლეობას აიძულებდა ერთმანეთთან რომ ჰქონოდათ ჭიდროსამეურნეო ეკონომიკური კავშირები. ცალ-ცალკე არსებობა არ შეეძლო არც სამეგრელოს, არც იმერეთს, არც მთის რეგიონებს. ერთმანეთთან მხოლოდ სამეურნეო ეკონომიკური კავშირებით არსებობდნენ.
და ეს იწევდა იმას მისწრაფებას იმისაკენ, რომ ერთიანი სახელმწიფო ჰქონოდათ ამ ძირძველ ქართველებს. ეხლა ბევრი მაგალითის მოტანა შემიძლია აი ამ გეოგრაფიული ფაქტორის როლზე და იმაზე რა ქვიან ამ შინაგან სამეურნეო ეკონომიკურ კავშირებზე არ ვიცი ეხლა რანაირად მოვასწრებთ, იმიტომ ბევრი რაღაცა გვაქვს კიდევ დარჩენილი ეთნიკურ ისტორიაზე სათქმელი კიდევ ბევრი გვაქვს და აი მოკლედ ამას ვამბობ. მოდით აი ესე გავაკეთოთ. იყო ყოველ შემთხვევაში ესე გვეუბნებოდნენ სტუდენტების დროს იყო მიგრაციული ტალღები. ძალიან დიდი. რამოდენიმე მიგრაციული ტალღა იყო. შიდა მიგრაციული. შიდა მიგრაციული ტალღა. ამანაც გადაარჩინა საქართველო. ერთ-ერთი მაგალითად რამდენად ხა მართალია, არ ვიცი მე არ ვიკლო ამ პერიოდს. ერთ-ერთი თეორიით სვანები ცხოვრობდნენ არა მარტო იქ, სადაც ეხლა ცხოვრობენ. თანამედროვე სამეგრელოს მიმდებარე ტერიტორია. აფხაზეთის მათ შორის ტერიტორიაზე. ხო, ცხუმი პირდაპირ სვანური მეტყველებით იხსნება რა. რა მოხდა, რა ტალღებია ეს იქნებ გითხრათ და რამდენად რა შეცვალა ჩვენ ეთნიკურ კონფიგურაციაში? ხო. ეხლა ეს ძალიან რთული პრობლემაა. თავის დროზე, როდესაც მე ქართველთა ეთნოგენეზზე დავბეჭდე პატარა გამოკვლევა, ცოტა მღელვარება გამოიწვია, კრიტიკაც მივიღე, მაგრამ მე ჩემს აზრზე ვჩები, ქართველ ენათმეცნიერებს რო კითხოთ, არავითარი წყარო არ არსებობს იმის დამადასტურებლად, რომ ერთიან ქართულ მეტყველებას, პროტოწინარე ქართულს თავდაპირველად სვანური გამოიყო სადღაც ძველი წელთაღრიცხვის მე-4-მესამე საუკუნეებში. და ის მერე რა ენაც დარჩა მე-6, მე-7 საუკუნეებში ძველი წელთაღრიცხვის დაიშალა ქართულად და ზანურად. ამის დამამტკიცებელი საბუთები არ გვაქვს. ეხლა მე მიმაჩნია, რომ სვანეთის მოსახლეობაც აი მენაზე ლაპარაკობდა როგორც სანები და ყველაზე გვიან ჩამოყალიბდა სვანური ენა, სვანური მეტყველება. აკადემიკოს გიორგი ახვლედიანს, არა უკაცრავად, ეს შემდეგ ვიტყვი გიორგი ახვლედიანის შესახებ, სიმონ ჯანაშიას აქვს გამოკვლევა საკმაოდ სერიოზული, მე მიმაჩნია, რომ ის სერიოზული გამოკვლევა სვანების შესახებ და სვანური მეტყველების შესახებ. სადაც წერს, რომ სვანურის ჩამოყალიბებაში დიდი როლი ითამაშა ადიღეურ ელემენტთა შერევა. ადიღეელები, აფხაზ ადიღეელთა წინაპრები კი ჩრდილო-დასავლეთ კავკასიაში ძველი და ახალი წელთაღრიცხვების მიჯნაზე არ ცხოვრობდნენ. ისინი ძველი და ახალი წელთაღრიცხვების მიჯნაზე ჩრდილოეთიდან, აზოვის პირეთიდან და დინარე დონის აზოვ ზღვასთან შეერთების ადგილებში იყვნენ განსახლებული. ნომადები იყვნენ? წინაპრები ნომადები იყვნენ. შემდეგდროინდელი აფხაზურ ადიღეური მოდგმის, ჩერქეზული, ყაბარდოული მოდგმის ხალხები იყვნენ ნახევრად მომთაბარეები. მე-18 საუკუნეში კიდევ ნახევრად მომთაბარეები იყვნენ. ერთ ადგილზე არ ცხოვრობდნენ. მე-15 საუკუნის იტალიელი მოგზაური ინტერიანო ეკითხება ჩერქეს, რატომ გადადის სოფელი ერთი ადგილიდან მეორეზე, ერთ ადგილზე რატომ არ ცხოვრობთ? 60 წელიწადში რატომ იცვლის სოფელი ადგილს? ესე იგი, რახან 60 წელიწადში ადგილს იცვლი და ესე იგი ნახევრად მომთაბარეები იყვნენ. ნახევრად მომთაბარეობის წინა ეტაპი ნომადობა იყო. არა? რა პასუხი? პასუხი რა არის? პასუხი იყო ის, რომ ჩვენ საქონლის ნაკლის სუნი გვაწუხებს და იმიტომ
იცვლის სოფელი საცხოვრებელ ადგილ. შეიძლება 100 კილომეტრის იქით გადასახლებული იყოს სოფელი. ხო, ნომადებისთვის და ნახევრადმომადებისთვის დამახასიათებელი ის იყო. ამიტომ აფხაზურ-ადიღეური მოდგმის ხალხები არიან, რამ გამოიწვია მათი ჩამონაცვლება. ჩამონაცვლება შემდეგი ნომადური ტალღის მოსვლამ გამოიწვია. ახალმა ნომადებმა, რომლებიც აღმოსავლეთიდან მუდმივად მოდიოდნენ და დღესაც არის ეს საშიშროება, მთელი ევრაზიის სივრცეში მუდმივად მოძრაობდნენ ეს სხვადასხვა კარგი ტერმინი თქვით თქვენ ნომადები უფრო მიესადაგება ვიდრე მომთაბარე არის მთასა და ბარს შორის რო დადის და ისინი ველებზე დადიოდნენ და არა მთასა და ბარს შორის ჩვენ ქართველები მომთაბარეს არასწორად გამოვიყენებთ მათ მიმართ ამ ტერმინს. ესე იგი სვანებს დაუბრუნდეთ ახლა. დიახ, სვანებს? კი ბატონო. ხო და აი მე ვიმეორებ, მიმაჩნია რომ ისინიც ისეთივე, ალბათ ოდნავ განსხვავებულ ენაზე ლაპარაკობდნენ როგორც ზანები. და სიმონ ჯანაშიამ დაადასტურა ვიმეორებ, რომ თანამედროვე სვანური ჩამოყალიბებაში დიდი მონაწილეობა მიიღო ადიღეურმა ელემენტმა. ადიღეური ელემენტი კი აქ ძველი და ახალი წელთაღრიცხვის მიჯნაზე მოვიდა. იქამდე ეს შერევები არ იქნებოდა. გამორიცხულია. ბევრი რაღაცა ახლიდან არის ჩვენს ისტორიაში გასარკვევი შესასწავლი. და მეორე სვანები ჩრდილოეთ კავკასიაში ცხოვრობდნენ მე-18 საუკუნის შუა ხანამდე. ემეზობლებოდნენ ბალყარელებს და ყარაჩაელებს. ბალყარელები და ყარაჩაელები ვინ არიან? თურქული მოდგმის ხალხები. ერთ ენაზე ლაპარაკობენ და რუსებმა ეს ერთი ხალხი ორ სხვადასხვა ხალხად დაყო. ესე იგი ის კლასიკური სქემა რაც არის რომ ესე იგი ჯერ სვანური გამოიყო და მერე მოხდეს ეს ესე იგი შეიძლება არ ვიზიარებ მაგას მე მიმაჩნია რომ ყველაზე ბოლოს სვანური ჩამოყალიბება მოხდა და აგრეთვე დიდი გავლენა მოახდინა თურქულმა აი მეზობელ იქ დასახლებულმა მეზობლად დასახლებულმა თურქულმა ენმა პალატაზირებული ბგერები გვაქვს სვანურში არც ერთ ქართულ დიალექტში და მეტყველებაში არ გვაქვს ისეთი ბგერები რაც სვანურში. ერთი შეკითხვა მაქვს ახლა უკვე უშუალოდ უფრო ძველი ისტორიიდან. ჰეროდოტეს ცნობა. ჰეროდოტეს ცნობა ყოველთვის იწვევდა ჩვენთვის ცოტა აი ის რომ კოლხები არა ეგვიპტელებს გვანან ვიზუალურად არა და ახლა რარა და თანამედროვე მეგრელს ვერ შეადარებ ეგვიპტელს ხო და მით უმეტეს ის როგორც არის აღწერილი ხო მაინც არ გავს ცოტა მოგვიანებით ჩვენ საუკუნეებშიც არის ესეთი ცნობა და ჩემთვის იმას იწევდა რომ ამ ცნობაში მე მგონი იტალიელი მოგზაურის ცნობა არის იმერლები უფრო ღია ფერის ადამიანებად გამოყენებთ მეგრელები არა დღეს ჩვენ ხედავთ განსხვავებულ სიტუაციას, ხო, რომ სამეგრელო უფრო ესე ღია ფერის ადამიანებით არის. რაღაცა ეს ადამიანების ფერსაც გეოგრაფია განსაზღვრავს. საქართველოს ისტორია, კულტურა შექმნა საქართველოს გეოგრაფიამ. იქ მზის რადიაცია დასავლეთ საქართველოში ნაკლებია. კახეთში ძალიან დიდია. იქ შედარებით კახეთში მუქკანიანი ქართველები და ქართლშიც ცხოვრობენ. დასავლეთ საქართველოში უფრო თეთრკანიანები არიან, არა? ამით არის ეს კანის ფერი გამოწვეული. ხო, ცვლილება რომ ჰეროდოტე ხედავს იქ უფრო ეგოტური იცით რა არის? ეხლა ამის რაღაცა სიმართლის მარცვალი უნდა იყოს ამაში. მე ასე მიმაჩნია, მეც მიფიქრია ბევრი ამ საკითხზე. არა მთლიანად მასე სამეგრელოს კოლხეთის მოსახლეობა, არამედ დასაშვებია რომ რაღაც ნაწილი მოვიდა და დარჩა აქ დასახლდა და დროთა განმავლობაში შეერია ადგილობრივ კოლხებს, ეგრისელებს. რაღაც ნაწილი, თორე ახლა როგორ შეიძლება, მაგრამ ახლა ჩვენ ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ თანამედროვე ეგვიპტის მოსახლეობა ის ძველი ეგვიპტელები ხო აღარ არიან. ის ძველი ეგვიპტელები სხვა ენაზე ლაპარაკობდნენ
სხვა კულტურა ჰქონდათ, ესენი დღევანდელი არაბები არიან არა? კიდევ ერთი აი გენეტიკაზე არის, ხო, აი ჩვენი გენეტიკური ის ცოტა განსხვავდება, ხო, აღმოსავლეთ საქართველოში ცოტა სხვა ის არის. ვერ დაგეთანხმებ. ყოველ შემთხვევაში რაც სოციალისტ რიცხვებში ვრცელდება, არის ესეთი ისინი, რომ ესე იგი დასავლეთ საქართველოს ისინი სხვა ჯგუფს მიეკუთვნება და აღმოსავლეთის სხვას. ამდენ მართალია. ჩემო ძვირფასო ნუკრი. დღევანდელ დღეს და აღმოსავლეთ საქართველოს მოსახლეობა ძირითადად გადმოსახლებულია დასავლეთ საქართველოსდან და თიდან, აღმოსავლეთ საქართველოს მთიანეთიდან. ქართლში და კახეთში ძველი ქართლელები და კახელები ფაქტობრივად არ დარჩნენ. ნიკო ბერძენიშვილი კახეთზე ამას მხარს უსვამდა, რომ თითქმის აღარავინ აღარ არის ძველ კახთა შთამომავალნი კახეთში. გვიან შუა საუკუნეებში შაჰ-აბასის დროს ამდენი მოსახლეობა გაასახლეს კახეთიდან, ამდენი გაწყდა, 10% თუ დარჩა ჩემი გამოანგარიშები ძველ კახელთა შთამომავალი, უფრო ქიზიყშია ძველი კახელების შთამომავლები. დანარჩენები არის მთლიანად დასავლეთ საქართველოსდან და მიდა რა ქვია მთიდან გადმოსახლებული მოსახლეობა. მაგალითად დღევანდელი ახმეტის რაიონში ძირითადად მთიელები არიან, ფშავლები, ხევსურები, თუშები ჩამოსახლებული და ახლა მე უცბად გამახსენდა არსებობს ქვემო ქართლის აღწერა 1721 წლისა ვახუშტი ბაგრატიონი ღებულობდა იმ აღწერაში მონაწილეობას. იქ რაც ქართული გვარები არის მოხსენებული 1721 წლის აღწერაში, დღეს თითქმის 90% ყველა კახეთში ცხოვრობს. ესე იგი, ქართლიდანაც დიდი რაოდენობით მე-18 საუკუნეში დიდი რაოდენობით გარბოდა მოსახლეობა. ქართლში კიდე ეს მოსახლეობაც ძირითადად დასავლეთ საქართველოსდან იყო გადმოსახლებული. ავიღოთ მაგალითად 1715 წლის რუისის სამწყსოს დავთარი, სადაც ოჯახის უფროსები არიან სახელითა და გვარით მოხსენებულია რა. ეს მოსახლეობა, ეს გვარები, რაც რუისის სამწყსოს დავთარში დღევანდელი ხაშურის, ქარელისა და ზნაურის რაიონის სოფლებია აქ ჩამოთვლილი, თითქმის ის გვარები, რაც ამ აღწერის დავთარში იყო, უმეტესობას დასავლურ ქართული წარმოშობა ჰქონდა. ეს გვარები გადმოსული იყვნენ, რაც ამ აღწერის დავთარშია, იმერეთიდან, სამეგრელოდან, რაჭიდან, ლეჩხუმიდან. და მე-18 საუკუნის შუახანებში ლეკიანობა მოსპო შიდა ქართლის მოსახლეობა 860-ზე მეტი ნასოფლარი იყო უკვე აღმოსავლეთ საქართველოში. ხო და ეს იწყება ახალი მიგრაციული ტარღა მე-18 საუკუნის მეორე ნახევრიდან. აი მაგალითად ახლა მახსენდება ბატონი იულონ გაგოშიძის სოფელია საღოლაშენი. იქ იმდენი გვარებია ჩამოთვლილი და არის კიდე ძმაორაშვილი. აი ეს გვარი დარჩა ერთადერთი იმ სოფელში 1715 წელს როა მოხსენებული. დანარჩენი სულ დასავლეთ საქართველოს მოსახლეობა. დასავლეთ საქართველო მუდმივად ყორცნიდა მოსახლეობას აღმოსავლეთ საქართველოსაკენ. რომ არ ყოფილიყო ეს შიდა მიგრაციული პროცესები, რაც მთა ისვრიდა თავის ზედმეტ მოსახლეობას, იმიტომ მთა შეეძლო მხოლოდ გამოეკვება მოსახლეობის გარკვეული ნაწილი, მიუხედავად იმისა, რომ ფეოდალური ურთიერთობები იყო და მთაში არ იყო თავისუფალი თემური ცხოვრობით ცხოვრობდნენ, მაინც ერჩივნა მიწა ბევრი ჰქონოდა და ბარში ეცხოვრა აღმოსავლეთ საქართველოს ბარში და თავისუფლად მოდიოდნენ ეს მთიელები. ასევე დასავლეთ საქართველოს მოსახლეობა. ავიღოთ ზემო იმერეთი 1818 წლის აღწერა არსებობს. ზემო იმერეთის რამდენიმე 15-მდე სოფელი შედიოდა გორის მაზრაში. და ამ სოფლების ამ საარქივო დოკუმენტში დადასტურებულია გლეხი, თითოეული გლეხი რამდენ მიწას ფლობდა. ქართლის ამა გორის მაზრაში მე-19 საუკუნის დასაწყისში 20 დღიურზე ნაკლები არც ერთ კომს არ ჰქონდა. ზოგს 40 ჰქონდა, მაგრამ ნახევარს ხნავდა, ნახევარს ასვენებდა. და
დასავლეთ საქართველოში ერთი დღიური, ნახევარი დღიური, დღიურ ნახევარი, ერთ კომს ჰქონდა 18 კომლიან სოფელში 3 დღიური მიწა. მიწა არ ჰქონდა, მიწის დეფიციტი იყო იქ. და ამიტომ ორბოდნენ და აქ ესახლებოდნენ. მუდმივი პროცესი იყო ეს პროცესი. გაწყდებოდა მოსახლეობა მტრერთა შემოსევის შედეგად აღმოსავლეთ საქართველოში მოსახლეობა და ავსებდა დასავლეთ საქართველოს და მთის მოსახლეობა. მაგალითად ჩემი გვარი დიახ. შოშიაშვილები არის კახური წარმომავლობის, მაგრამ მარტყოფიდან ხართ არა? მე ჩემი შტო არა. არა. წამოსულები არიან ქართლში და ქართლში დასახლდნენ. მე უკვე გორის ტერიტორიაზე ხიდის თავში დასახლდნენ. და კახეთიდანაც ესე იგი იყო მიგრაციული დავა ქართლში. კახეთიდანაც იყო, მაგრამ ისეთი ინტენსიური არ ყოფილა, როგორც ქართლიდან და დასავლეთ საქართველოსთან. აი 5 წუთი გრჩება. და შევეხოთ, აი იქნებ თანამედროვეობასაც რაღაცნაირად შევეხოთ. ხო. აი თანამედროვეობასაც რაღაცნაირად შევეხოთ. ეთნიკური ცვლილებები. ჩვენ ახლა ფაქტია, რომ გვინდა არ გვინდა რაღაც სოფლიოში უკვე ისტალღა, რაც დიდი ხალხთა დიდ გადასახლებების დროს იყო, აი ზუსტად ანალოგიური შეიძლება არა, მაგრამ მსგავსი რაღაცა მეორდება. ისტორია ხშირად მეორდება. სამწუხაროდ მინდა გითხრათ, რომ ისტორია მეორდება. ასე თუ ისე ეთნოგენეზის შესახებ ლიტერატურა ვიცი. სამწუხაროდ ითქვას, რომ საქართველოს ეთნოგენეზის შესახებ ხშირად წერენ ადამიანები, რომლებსაც ეთნოგენეზის თეორიის შესახებ წარმოდგენა არ აქვთ. და ეს თეორიები არსებობს. და სანამ დავჯდებოდით გუმილოვი ვახსენე. ეს იყო ძალიან დიდი მეცნიერი, რომელმაც დაადასტურა, რომ ეთნოსები, ისევე როგორც ადამიანები, არიან მომაკვდავნი. იბადებიან როგორც ადამიანები, ვითარდებიან, იზრდებიან, ბერდებიან და ქრებიან. ძალიან მე ყოველთვის კითხვა მიჩნდებოდა ქართველების მიმართ, აუარებელი მაგალითები აქვს ჩამოთვლილი, ერთი ეთნოსის ადგილი, როგორ დაიკავა სხვა ეთნოსმა, როგორ მოხდა იმავე ევროპის კონტინენტზე სხვადასხვა ხალხების შერევის შედეგად ადრეშუა საუკუნეებში ახალი ხალხების წარმოქმნა. მოხდა სწორედ ხალხთა დიდი გადასახლების შედეგად აღმოსავლეთის ქვეყნებიდან, აზიისა და აფრიკის ქვეყნებიდან დიდი მიგრაციული, დიდი გამრავლების შედეგად, აი დემოგრაფიული აფეთქება იყო მე-4 საუკუნიდან მე-9 საუკუნის ჩათვლით ეს ნამატი მოსახლეობა იარაღით მოდიოდა. დღესაც მთელი კატეგორიულობით შემიძლია გითხრათ, რომ დღესაც არის დემოგრაფიული აფეთქება დასავლეთის ქვეყნებზე და საქართველოსაც ფაქტობრივად დიდი მიგრაციული პროცესები მიმდინარეობს, მაგრამ განსხვავებით ადრეშუა საუკუნეებისაგან, მაშინ იარაღით მოდიოდნენ, ეხლა იარაღით არ მოდის. მოდიან, ეხლა თავისუფლად შემოდიან, შედიან ყველგან. ხო და აი მაგალითად ავიღოთ საფრანგეთი. არა? ჩვენ როგორ წარმოგვიდგენია ფრანგი? აი შენსავით ღია ფერის, არა? შუა საუკუნეებში რო წარმოიქმნენ, ადგილობრივი გალების და გერმანელების შერევის შედეგად მივიღეთ თანამედროვე ფრანგული ენა და ფრანგული ეთნოსი, რა. აქამდე ვითარდებოდა. შემდეგ უკვე გვიან პერიოდში მოხდა ყოფილი კოლონიებიდან აი ფერადკანიანების და შავკანიანების ინტენსიური მიგრაცია, იაფი მუშახელის მიზიდვა საფრანგეთში. დღეს ფაქტობრივად ხდება მთელი კატეგორიულობით ვამბობ, ახალი ანთროპოლოგიური ტიპის ჩამოყალიბება. ფრანგი ერქმევა, საფრანგეთის სახელმწიფო ერქმევა, ფრანგულ ენაზე ილაპარაკებენ, მაგრამ მივიღებთ ჩამოყალიბდება ახალი ანთროპოლოგიური ტიპი ფერადების და თანამედროვე ფრანგების შერევის შედეგად, იმიტომ რომ ფრანგები შედიან ინტენსიურ საქორწინო ურთიერთობაში ამ მოსულ სხვადასხვა
აზიისა და აფრიკის წარმომადგენლებთან. გერმანიაში ძალიან დიდი რაოდენობით არიან, მაგრამ გერმანელები საკურწინო ურთიერთობაში არ შედიან. აი იქ როგორ განვითარდება მოვლენები ღმერთმა უწყის და ჩვენთანაც ძალიან დიდი საშიშროების წინაშე ვდგევართ, იმიტომ რომ ამაზე შეიძლება მთელი საათობით ილაპარაკო. დიდი მადლობა პირველ რიგში რომ გესტუმრეთ. იმედია თქვენთვის საინტერესო იყო ეს საკითხი, რა თქმა უნდა, ეთნიკური ისტორია ეს არ არის ის ისტორია, რომელიც ერთ საათში შეიძლება ჩავტიოთ, მას საკმაოდ დიდი დრო უნდა დავუთმოთ, უნდა შევისწავლოთ, უნდა იყოს უფრო მეტი ლაპარაკი ამასთან დაკავშირებით. ზოგადად სალექციო კურსი არის ეს არ არის ერთი საათის სასაუბრო. ამიტომ შევიცადეთ რომ რაღაცა ის ნაწილზე მაინც გვესაუბრა, მცირე ნაწილზე მაინც გვესაუბრა. იმედია თქვენთვის საინტერესო იყო ეს, დაწერეთ, გასთავარეთ, გააზიარეთ ვიდეო და აუცილებლად დააკომენტარეთ. მადლობა ყურადღებისთვის, მოვალ შეხვედრამდე. მადლობთ.